ო, მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან მე ვარ საბა და არხი კაპოჩინო 23 და დღეს როგორც თქვენ ალბათ უკვე დაინახეთ, მე ახლა ვზივარ კომპიუტერთან, ახლა ვუყურებ სხვადასხვანაირ თამაშს, და გეცდით რომელი საათია საერთოდ. ოჰო, უკვე დილის 10 საათია. და სტოპ, მაშინ დროებით უნდა გამორთო ახლა კომპიუტერი და უნდა წავიდე ფერმერობის სამუშაოზე. როგორც მეგობრებო, პრინციპში არაფერი არ იცვლება, ასე ვთქვათ. დრო მიდის და მე როგორც ვრჩები ფერმერად და გავიღოთ მეგობრებო ჩვენი თესლები და წავიდეთ ფერმერობის სამუშაოზე და კერძოდ ფოსტა უნდა შევამოწმო. ოღო მეგობრებო, შეხედეთ უკვე ფოსტაც მოვიდა და კერძოდ რა წერია? მე გიყურებ. მე გიყურებ. ეს რას ნიშნავს? მე გიყურებ. თქვენ მიყურებთ? და არა, ეს უბრალოდ სოფლელები არიან, მე მაგათ ძალიან კარგად ვიცნობ. და ვინ მიყურებს? მეგობრებო, კაი, ოკეი, მოედით უფრო კარგია. არ მივაქცევოთ ამას დიდი ყურადღება. ვიღაცამ გამომიგზავნა ფოსტა, მან წიგნი, სადაც წერია მხოლოდ ორი სიტყვა, მე გიყურებ. ოკეი, რაღაც მეგობრებო, ვერაფერი ვერ გავიგე, შესაძლებელია მართლა რაღაც შეეშალათ და სხვაგან მიყავდათ, ესე ვთქვათ, ეს ფოსტა და შემდეგ შემთხვევით ჩემთან ჩააგდეს ჩემს ყუთში ეს ფოსტა. მაგრამ ჯანდაბა, რას ნიშნავს მე გიყურებ? და ოკეი, მოდით მეგობრებო, უფრო კარგია დიდი ყურადღება ამას არ მივაქცევთ, უფრო კარგია მოდით გავაგრძელოთ ჩვენი ფერმერობის სამუშაო და ოხ, რაღაც მაინც არ მომწონს ეს წინადადება მე გიყურებ. ოკეი, მეგობრებო, კაი, უფრო კარგია დიდი ყურადღება მართლა არ მივაქცევოთ, სიტყვებს მოდით უფრო კარგია ჩვენს ფერმერობის სამუშაოს მივხედოთ და ასე, ოპ, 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 ოპ. და აქ გამოდის ახლა ჭარხალი, ასე ჭარხლის თესლები. და აქ მგონი უფრო კარგია სტაფილო თუ კარტოფილი იყოს. მოდით მეგობრებო, ხომ უფრო კარგია კარტოფილი დავტოვოთ. დღეს მე არაფერს ასე ვთქვათ სხვანაირად არ გავაკეთებ მე დღეს ჩავსვამ ისე როგორც არის, აი კარტოფილი სადაც არის, კარტოფილს ჩავსვამ ისევე, სადაც ხორბლის თესლებია, ხორბლის თესლებს იქაც ჩავსვამ და იქაც კიდე ერთი დიდი ფერმა. так, აქ კიდე ასე ხორბალი, ყველაზე რთული არის ეს დიდი ფერმა, ჯერ ესე იმის გამო რომ ზუსტად ამ დიდ ფერმასთან ამცხუნებს ეს პაპანაქება მზე და მეორეც ერთი იმის გამო რომ ეს ფერმა ძალიან მართლა უზარმაზარი, ანუ არა უშავს პრინციპში. მერე ზამთარს თუ შემოდგომასაც კი იქნება ძალიან, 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 ძალიან ბევრი საჭმელი ჩვენ სოფელში და ეს არის ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი პლუსი, ასე ვთქვათ, ფერმერობის სამუშაოსი, ანუ შენ ახლა მაგალითად აკეთებ ასეთ კეთილ საქმეს სოფლელებისთვის და მერე შემოდგომასა თუ ზამთარს შენ თვითონაც ასე ვთქვათ, სიმდიდრით შენ დანაყრდები და ოკეი, ასე, ასე, ასე. ფუხ და ბოლო ეს ჭარხალიც ასე, ოპა, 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 ოპა. ფუ, ვსო, პრინციპში დღევანდელი ჩემი სამუშაო უკვე არის მეგობრებო მთლიანად შესრულებული. ეს არის ასე ქვია შესანიშნავი და აქ კიდე ცხვრები და ძროხები დადიან და აქვს, სოფლებო გამარჯობა, გამარჯობა სოფლებო, მოდით მეგობრებო ახლა ეს ყველაფერი და აქ ფოსტა, ეს ფოსტის ყუთი, ოკეი. დავდეთ და აქ ჩვენი თოხი. ვერ გავიგე. სოფლელო, ეი, უკაცრავად. აუ, სოფლელო, გესმის? ვინ ხარ საერთოდ, ეი? მეგობრებო, ვერ ვიცნობ ეს მგონი ჩვენი სოფლიდან საერთოდ არ არის. ეი! ალო? ყრუ ხარ? გესმის? так, стоп, მეგობრებო, რაღაც ვერ გავიგე ერთ წუთს. სოფლელო! так, стоп, მეგობრებო, ერთ წუთს უნდა გავიდე ახლა უნდა ვნახო ეს საერთოდ ვინაა. და ერთ მეგობრებო, ეი! ვერ გავიგე. და აქ იდგა, так, стоп. სადღაც გაიქცა? მეგობრებო, არცად არ არის. სტოპ. მეგობრებო, მე ხომ ბრმა არ ვარ? თუ მომეჩვენა? არა, როგორ მომეჩვენებოდა პირდაპირ მეგობრებო, თქვენც ხო დაინახეთ, აი მითხარით უბრალოდ, დაწერეთ კომენტარებში და დაინახეთ თუ არა, აი პირდაპირ აი ამ ადგილას იდგა. და უყურებდა ჩემს ფანჯარას. რა სიგიჟეა? და აქ აი ეს უკვე რაღაც არ მომწონს. ჯერ ესეთიც აი ეს რაღაც წიგნი, აი ეს რაღაც ფოსტა, სადაც ეწერა მე გიყურებო. და მერე სოფელი, რომელიც მე პირდაპირ ჩემს ფანჯარაში იყურებოდა. სტოპ. სტოპ. ეს და ის სოფელი ხომ არ არის შემთხვევით? ეს ადამიანი ხომ არ არის, რომელმაც გამომიგზავნა ეს ფოსტა? აი ეს მეგობრებო რაღაც უკვე ძალიანაც და არ მომწონს. და აქ მეგობრებო იცით რა? ჩემ ერთ უფრო კარგია так სტოპ სადაც ხომ აქ არის ტელეფონი. უფრო კარგია მეგობრებო მე ახლა გამოვიძახე პოლიციას. და აქ 1 1 2 და აქ მეგობრებო ჯერჯერობით პაუზაზე დავდგამ ვიდეოს. ოხ, ნუ ოდის მოვა ეს პოლიცია. ოპა მეგობრებო, მგონი პოლიცია მოვიდა. შესაძლოა და აქ პოლიციელო, ფუ, ძალიან კარგია მოხვედით. ეს ზუსტად მე გამოგიძახეთ, მოკლედ, ასეთი სიტუაციაა, მოკლედ. დღეს მე როდესაც გამოვედი რა მოკლედ სახლიდან ფერმობის სამუშაოსთვის რა, ჩავეხედე ფოსტაში და ფოსტაში ვერ წარმოიდგენთ რა იყო იქ, იყო ასეთი რაღაც წიგნი, სადაც ეწერა მე გიყურებო და მაგის შემდეგ როდესაც მე დავბრუნდი სამუშაოდან, მე ფერმებზე ვმუშაობ. დავბრუნდი სამუშაოდან, შევედი სახლში და იქ რომელიღაც სოფლელი მithვალთვალებდა პირდაპირ აი იმ ფანჯრიდან წარმოიდგინეთ და რაღაც ძალიან მეშინია, შეიძლება ეს იყოს ვიღაც მკვლელი ან ვიღაც შპიონი, თუ შეიძლება დამეხმარეთ. ხო, და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ვიღაცა თქვენ გითვალთვალებთ, იმიტომ ჯერ ესეც რომელ ფოსტაზე ამბობთ, რადგან ჩვენ ახლა დავათვალიერეთ და საერთოდ არც ერთი წიგნი საერთოდ ვერ დავინახეთ. რას ნიშნავს? აი ვერ გავიგე და ყველაფერს მართლა სიმართლეს გეუბნებით, აქ ფოსტა იყო, სადაც აი აქ იყო წიგნი, სადაც ეწერა ისა იქ იყო ასეთი წარწერა, აი მე გიყურებო და იქედან კიდე დავინახე სოფლელი და იქ სად წავიდა ეს ყველაფერი? და აქ იცით რა, უფრო კარგია ნუ იგოებთ, ნუ აფეს, იმიტომ შეიძლება ძალიანაც და დიდი ჯარიმა მოგიწიოთ, დიდი ჯარიმის გადახდა მოგიწიოთ, ასე რომ გამოგვიძახეთ ტყუილ უბრალოდ. აი, ვერაფერსაც ვერ დამენახმარებით, კაი, წადით უფრო კარგია ნახვამდის. მოიგეთ მეგობრებო, პოლიციამაც ვერ დამეხმარა. გაგიჟება, სად წავიდა ის წიგნი და ეი, შენ ისევ რა? მეგობრებო, დახედეთ, ორნი არიან. ეი, თქვენ ვინ ხართ? შეხედეთ მეგობრებო, პირდაპირ ფანჯარაში იყურებიან. და აქ სტოპ მეგობრებო, ახლა მინდოდა ალმასის ხმლის აღება და ჩარტყმა, მაგრამ როგორც მე გავიგე, იქ ჯგუფურად მუშაობენ და იცით რა მეგობრებო, უფრო კარგია მე ახლა ავიღებ ალმასის ხმალს და უფრო კარგია წავალ აქედან ჯანდაბაში ჩემი სახლიდან ახლა და აქ ვთქვათ მეგობრებო, უფრო კარგია ვუთვალთვალოთ რომ და იქ არიან და ეი შენ ვინ ხარ საერთოდ? მეგობრებო, კიდე ერთიც რამდენი არიან საერთოდ? სტოპ მეგობრებო, დროზე ამ სახლში, დროზე ამ სახლში ჩავკიდოთ და კარი დროზე. ფუ, მეგობრებო, დაინახეთ იქ ჯგუფურად მუშაობენ. რა უბედურებაა? როგორ არ მომწონს ეს ყველაფერი და სოფლელები უკვე, ხო, სოფლელებს მგონი უკვე ზძინავთ და აქ შეხედეთ მეგობრებო, რაღაც ეკლესიასთან დგას ის, იქ კიდე მესამეები კიდე არიან იქ. გაგიჟება და რა ვქნა მეგობრებო ახლა? და აქ მეგობრებო, იცით რა, უფრო კარგია ცოტა ხნით აქ ვიჯდე და ჯერჯერობით არაფერი არ ვქნა და სად წავიდე საერთოდ იქ? იქ მდინარე, იქ ტყე, რომელ ადგილას საერთოდ უნდა წავიდე ახლა? და აქ მეგობრებო, მოდით უფრო კარგია ავიდეთ ახლა აქ, ოპა, სახურავზე და შეხედეთ მეგობრებო, კიდე დგას და ისინი თუ იქ დგანან ჯერჯერობით არც კი ვიცი და რა ვქნა ახლა. შუაღამე უკვე და აქ მეგობრებო, ერთი იდეა მაქვს, ერთი იდეა მაინც მაქვს. მოდით მეგობრებო, ახლა ხუხას შევედით და აქ ალმასის ხმალი ასე გვქონდეს ხელში და აქ ვფიქრობ მეგობრებო, მოვუაროთ მთელს სოფელს წრე დავარტყათ და ისე გავიდეთ გაგიჟება, შეხედეთ მეგობრებო, კიდე დგას. დგას და დგას, დგას და დგას. რა უნდა საერთოდ ჩემგან? აი სულ რატომ მე და არა სოფლელები, აი რა უნდათ სულ ამ მისტიკას და ასეთ რაღაცეებს? არც კი გავენ ესენი საერთოდ, აი იცით რა მეგობრებო, აი საერთოდ არც კი გავენ ესენი უბრალოდ სოფლელებს, თითქოს სხვა სოფლიდან არიან მოსულები და აქ მოდით მეგობრებო, ასე დავარტყათ წრე ასე მეგობრებო და აქ პირდაპირ და აქ ამ. ახლა აი ამ ჩემი ფერმების სახლთან ასე გავიაროთ და შევიდეთ მეგობრებო დროზე ჩვენ სახლში. იმედი მაქვს, რომ ისინი აქედან აღარ არიან! მეგობრებო, კიდე აქ არიან! რა გინდათ? ეი, გესმით? ანუ მითხარით დროზე. მეგობრებო, რაღაც ეს არაფერი, რაღაც არ მომწონს ეს ყველაფერი, იცით რა? იცით რა მეგობრებო, არა. ჯანდაბა ასეთ ცხოვრებას, ჯანდაბა ასეთ ცხოვრებას. უბრალოდ ავიღებ აი რაც მაქვს ეგ. არა, ესე არც კი მჭირდება და მეგობრებო, კი რა, და წერაქვი დამჭირდება. იცით მეგობრებო, მე უფრო კარგია. წავალ ჯერჯერობით ერთი დღით მაინც. წავალ ერთი დღით და უფრო კარგია ჯანდაბაში ამ სოფლიდან და წავალ ახლა ხომ პოლიცია პირდაპირ პოლიციაში წავალ და აი ამ ვიდეოს ვაჩვენებ, იმიტომ უფრო კარგია ჯანდაბაში წავიდეს ასეთი ცხოვრება, ასეთი შიშიანი ცხოვრება. უფრო კარგია ახლა ხომ მართლა წავალ პოლიციის სადგურთან, მე ვიცი სადაც არის ახლო პოლიციის სადგური. ვაჩვენებ აი ამ ვიდეოს, რომელიც მე ახლა გადავიღე და მერე უკვე უფრო კარგია პოლიციასთან ერთად იქ რამოდენიმე მანქანასთან ახლოს მოვალ ამ სოფელში და უკვე ყველაფერს გავარკვევთ. თქვენ კი მეგობრებო მადლობ დიდი ვინც ყავით ბოლომდე. თუ მოგიზრდათ და ახლა წავედი. ნახვამდის.